ამგვარად ტოქსიკანტის ზემოქმედების შემდეგ მან უნდა გაიარეს რამდენიმე რთული გზა, უნდა მოხდეს მისი აბსორბცია, მოხვედრა სისხლის მიმოქცევაში და შემდგომ უკვე გავრცელება და მან უნდა მიაღწია სამიზნე ქსოვილამდე. რა თქმა უნდა, ის დოზა დამოკიდებულება, რომელსაც ჩვენ ვილაპარაკეთ პირველ ლექციაზე, ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა ეხება იმ დოზაზე, რომელიც მიაღწევს სამიზნე ქსოვილს. აი ასე მარტივად რომ გამოვსახოთ, იგივე რაც წინა სლაიდზე იყო, ღვინის ჭიქები, ნოლი ჭიქა, რა თქმა უნდა, არანაირი ეფექტი არ არის და ჭიქის რაოდენობის მატებასთან ერთად ადამიანს უფრო უჭირს სიარული და თქვა, ასე თქვა, აღლობით 8 ჭიქაზე, რა თქმა უნდა, ეს განსხვავებულია მაჩვენებელი სხვადასხვა ადამიანისთვის, მას აღარ შეუძლია ნორმალურად გადაადგილება. ეს არის ერთ-ერთი ისეთი მარტივი მაგალითი ტოქსიკანტის დოზა დამოკიდებული ეფექტისა. მაგრამ პარალელურად უნდა აღნიშნოთ, რომ იმის შემდეგ, რაც ტოქსიკანტი მიაღწევს რაღაცა მაქსიმალურ დოზას სამიზნე ქსოვილზე ან სისხლში, შესაბამისად შემდგომ იწყება მისი კონცენტრაციის კლება. ეს ხდება იმის ხარჯზე, რომ ხდება მისი გარდაქმნა მეტაბოლიზმი ორგანიზმში და შემდგომ ორგანიზმიდან გამოყოფა. აი ამ კლების ინტენსივობით აღსანიშნავად და იმის აღსანიშნავად, თუ რამდენად მდგრადია ესა თუ ის მოლეკულა, ტოქსიკანტის მოლეკულა, არის შემოღებული ტერმინი ნახევარ დაშლის პერიოდი. მაგალითად, თქვენ შეგიძლიათ ნახოთ, რომ თუ თავიდან კონცენტრაცია იყო 10 მიკროგრამ მილილიტრში, სადღაც 4 საათის შემდეგ ის არის უკვე განახევრებულია და ამჟამად აი ამ მოცემულ ნაერთისთვის, ნუ აქ ნაკურისმებია ისევ და ისევ ღვინო, ნახევარ დაშლის პერიოდი არის 4 საათი, შეიძლება ვივარაუდოთ. ამგვარად ნახევარ დაშლის პერიოდი არის ის დრო, რომლის გასვლის შემდეგ მაქსიმალური კონცენტრაციის ნახევარია წარმოდგენილი სისხლის პლაზმაში. მე უკვე ბევრი ვილაპარაკეთ იმის შესახებ, თუ რა გზებს გადის ესა თუ ის ტოქსიკანტი, სანამ მიაღწევს სამიზნე სტრუქტურას, მაგრამ რა თქმა უნდა, უნდა ვილაპარაკოთ იმაზე, თუ კონკრეტულად რა უდევს საფუძვლად ტოქსიკური ეფექტის გამოვლინებას. ტოქსიკური ეფექტის გამოვლინებას, როგორც წესი, საფუძვლად უდევს ტოქსიკანტის ურთიერთქმედება მაკრომოლეკულებთან. ამ მაკრომოლეკულების ქვეშჩვენ გულისხმობთ ცილებს და დნმ-ს ძირითადად და უფრო იშვიათად, მაგრამ არსებობს შემთხვევები, როდესაც ტოქსიკანტები ურთიერთქმედებენ მემბრანის ლიპიდებთან და ცვლიან მემბრანის სტრუქტურას. აქედან გამომდინარე, განსაკუთრებით დიდი ინტერესი იწვევენ ის ტოქსიკანტები, რომლებიც თვითონ თავისთავად ან მათი მეტაბოლიტები წარმოადგენ რეაქტიულ მოლეკულებს, ანუ ხასიათდებიან ძალიან მაღალი თვისობით მაკრომოლეკულებთან დაკავშირებით. აი ამ შემთხვევაში შეიძლება იყოს ჰიპოქსიდები, ქინონები, თავისუფალი რადიკალი, ჟანგბადის და აზოტის რეაქტიული ფორმები. ესენი ძალიან მაღალი რეაქტიულობით ხასიათდებიან, უკავშირდებიან მაკრომოლეკულებს და ცვლიან მათ სტრუქტურას. ამ თვალსაზრისით ზემოქმედების ეფექტი სამიზნე მოლეკულაზე შეიძლება 4 ტიპად დავყოთ. ეს არის მოლეკულის ფუნქციის დარღვევა, ანუ დისფუნქცია. მოლეკულა ისევ არსებობს, თქვა რეცეპტორი, მაგრამ ის ვერ ასრულებს თავის ფუნქციას, რადგანაც მასზე დაკავშირებული არის ტოქსიკანტი. მეორე ტიპი, ეს არის სამიზნე მოლეკულის დაზიანება, ანუ დესტრუქცია, მთლიანად ზიანდება მოლეკულა და აქ ლაპარაკი ფუნქციასაც კი აღარ არის, არამედ სტრუქტურულადაც კი არ არის წარმოდგენილი ეს ნაერთი. და შემდგომი არის ნეოანტიგენის წარმოქმნა, ეს არის ტოქსიკანტის დაკავშირება ორგანიზმის ცილასთან, როგორც წესი, რის შედეგადაც ორგანიზმი აღიქვამს ამ ცილას, რომელიც დაკავშირებულია კომპლექსში აქ გარკვეულ ტოქსიკანტთან, როგორც ანტიგენს, ანუ როგორც უცხო ნაერთს, და იწყება იმუნური რეაქცია, რაც აგრეთვე შეიძლება ტოქსიკურობის გამოვლენად ჩავთვალოთ ამ ცილების მიმართ. და მეოთხე, უჯრედული გარემოს შეცვლა, ანუ მთლიანად ჰომეოსტაზის, უჯრედული მეტაბოლიზმისაც შესაბამისად შეცვლა. ეს ყველაფერი შეიძლება აისახოს, რა თქმა უნდა, უჯრედზე და ძირითადად
urna ira, te saris ucretis regulatii starcova, ta ucretis actiopi starcova. Regulatii starcova, șelepa moicaudes genuri expresis, te regulatii anufteba, sodasva genebis expresis mateba, ta sovietis pirikit expresis tatrunva, șelepa mohta signalis gadecemis, te regulatii anu membranitan. Șignit, ucretis, șignit, agar mohteba, storat signalis gadacema, an mesame ucret garet signalis producții, disregulația, nu agar mohteba, magalitat hormonebis, normaluri gamofoba. Aici ca ucretul e acte obis darbovas, acolaz, ca magalit zarmon, e nerhuli ucretebis acte obis darbova, ramenit sagmat dzime toxicul momlenat garulinuma. Magalitistul și aguțile ce în gavi hilot. Aceste expresii de rodă se ajung la paragol, ce cu ziua camin filot, aceste naerti talidovdi, romelți camui rene boda, carcol period, ce am reamat izac zalubia, tam is mocumentat transcripțiul activă, baze, zuc afșir de ba, transcripțiul factors, factors tamac afșir de pe lubaz, DNMZ, ședecat vegarh de ba, am transcripții factori se spertis dacă au șireba, DNA-mi s-a îmbantan, dar îi trăguneba gargoli genebis expresie. Și de gisea după arhdeba ziscu țarbă bis armocneli factore bis, da gidure bis zore pornire bis tu sau țile beli, sa signalul țile bis sintezi ucreci, dar și s-a va misat vitardeba na opisa modzime defecte, ținite de teheba este defecte bi, კიდურებს, კერძო დამახდება კიდურების სწორი ფორმირება. Ამგვარად ტოქსიკანტი თავის მავნეზე გავლენას ახდენს სამიზნე სტრუქტურაზე. Ამ სამიზნე სტრუქტურის მეშვეობით ცვლის უჯრედს, ხშირად იწვევს უჯრედის მთლიანი ჰომეოსტაზის დარღვევას და სიკვდილს, ან ხანდახან უბრალოდ მის ფუნქციურ ცვლილებას, მის რეგულაციას იწვევს. Carco monacotemse, ce n-am scăpat și la ce n-am orcat, nu e bismagalice, dar amis șemtec, dar amis paralel, uratați, radkmaunda, organisme itzveps brzolas, am xenobiotic tan, chiar tot itzveps misgardak nas, am asociat pe metabolismi, xenobiotic e bismurale sobacanistis metabolism, smaciolis farmacologiuri preparate, schinele atunci toxicante. Metabolismi. Moițas or pazas, ეს არის პირველი, როდესაც მოხდება მისი დაჟანგვა აღდგენან ჰიდროლიზი და შედეგად ის ხდება უფრო ჰიდროფილური, ხოლო მეორე ფაზა კონიუგირება ხდება კონიუგირება გარკვეულ ენდოგენურ ლიგანდთან უკვე ორგანიზმში არსებულ ნაერთებთან, მცირე მოლეკულური მასის მქონე ნაერთებთან, რათა გაადვილდეს მისი ელიმინირება, ანუ გამოყოფა ორგანიზმიდან. Ანუ მთელი აი ამ საკმაოდ რთული პროცესის საბოლოო მიზანი არის ის, რომ მოხდეს ამ ნაერთის უცხო ნაერთის წამალი იქნება თუ ტოქსიკანტი, რაც შეიძლება სწრაფი მოცილება ორგანიზმიდან. Ძირითადი მეტაბოლიზმი ხორცელდება ღვიძლში, ამიტომ მთელი ფერმენტული კომპლექსი, რომელიც იღებს მასში მონაწილეობას, ძირითადად არის განლაგებული ღვიძლში. Უმრავლესობა ტრანსპორტირდება და ხვდება ღვიძლში სისხლიდან. Შემდგომ ღვიძლში იწყება პირველი და მეორე ფაზა, რის შედეგადაც მოლეკულები, რომლებიც მეტაბოლიტებს წარმოადგენენ, უფრო პოლარულები ხდებიან და გამოიყოფიან ორგანიზმიდან ძირითადად შარდთან ერთად. Მაგრამ არის შემთხვევები, როდესაც არ არის კლასიკური მოდელი დაცული, არ არის პირველი და მეორე ფაზა, არამედ შეიძლება პირდაპირ მეორე ფაზის ფერმენტისთვის იყოს გარკვეული ნაერთის субстрати და შესაბამისად მისი გამოყოფა ორგანიზმიდან კიდევ უფრო გაადვილებული იქნება. Აი თქვენ შეგიძლიათ ნახოთ ამ სლაიდზე რამდენი ფერმენტი, რამდენი სახის ფერმენტი და რამდენი სახის რეაქცია იღებს მონაწილეობას ქსენობიოტიკების მეტაბოლიზმში. ეს არის ჰიდროლიზი, აღდგენა და დაჟანგვა, რომელიც პირველ ფაზას მოიცავს და კონიუგირება, რომელიც აი თქვენ ხედავთ ექვსი სხვადასხვა
substrate și putere în capul enos organism am conjugire bistris, ai nafa trampa la fermenturi complexi, am din fermenti, repzama și mulățele obas, dar ar tuli procesia, ești cea de bule organism și mi s-a tuis un racel bas trapa muațilos organismi dan xenobiotic. Mi-a gătit că teli este fermentului procesi, când s-a avut intensiobit, mocmede de funcționare, s-a dus la organisme. Radmă la organisme, s-a dus la arsevos, cargoul, s-a opa, toxicant de bis metabolism, și mă gram cartam s-a arsevos, cargoul, care mă pactore, pe care mi-a stamat epitet, zârtian, an, irichi, trucun avem xenobiotic, bis metabolism. Asta e un care mă factore pe majori sacoviți, ca col tancle vitală de pe pi, ca col farmacologuri preparate pe sineva, fiziologuri în comare, oba, ca în tare pe sfată, sfa, stadie pe, da, se șem de cap. Magalti s-a hăit una ca nu se lăsa, orsul, oba, rogos, fiziologuri în comare, oba, orsul, pe sperioc și de pa, am lepista, sfa, xenobiotice, pis. Metabolismul dacoi teba, sau rău tot ne se putineva sua funcția, smagram, esaris, casa toalistine pelia, în mistus rode să-ți cauțime ca vădosul mișnaven, cargol preparate, în mistus rode să-ți discuteba malne, naertis, zemocmede, biscoiș, anup. Orsul calis organism și xenobioticopis metabolism, deși să m-am zis, mi-i șem, mat șem, cum e cam opa, organismul tău, nici nu l-am dat cu ete bulia. Picroben nu mesar tamoki de bulia hormonalul disbalaz, dar am caluri hormone pe progesteroni, da, pregnatioli, zustat matitonis mateba, ițios neorepazis metabolismis intensiobis da cu ete bas. Și încă au niște netro, tamfle bitava de pe pizza, agretui, sulian, toxican de pis, metabolism, sratmon de se heba, im tava de piroric și im tava de pe pis, im organoeps, s-a dat steba metabolism, i-a s-a dat steba cam opa, am dat un zirt la parachea, am dat și uițelis tava de pe pse, e se au trebuit ca să toalis ține pe liero. Am dros, uite, scoata scoata aua de zogorțiroz, sa se va aptise pe el, aua de pe pistros, hteba, rogorț pirueli pazi, sa se meore pazi, reacție pe intensiv, pe scleba, și sa va misat în preparate farmacologii, uite, ne bismiri xenobiotici, și ele bat acrote, zici toxicuri, toți de pit, dar am ienis organism și de cam uite, este toxicația, dar gardam să nici nu l-am arătat, când de tirc mele, bis, rogorțirit, adică am opi, organul bistava de pe pirișe, că dacă ți-a arhteba eliminirea, da, is nahara tașlis periodi, nahara tașlis periodi, nevismeri toxicantis, ca ți lebit gazrdilia, am dava de pe pirișe, mucone paciente. Rogor ți-a avut niște țiri, tati ca mocopa metabolite bis, toxicate bis, metabolism și de gat, mihe bule producție, hteba, tirkmele bis, mie șarta, nerta. Amitomat metabolismul ziri, tandem mizani, aris kahados molecula pro hidropiluri, radganat sharti, pactriurat, sklis care mua. Magra, magarda, misa, sire raudenobit, șeleba, mohte, gamma, opah, mițele sa șuale, bit, nahuel, taner, tat, gamma, opucinat, zvan, strakci, se va mse, nat, zvan, bit, sire, pe mânat, zvan, eliminația și carcoul naerte pe pildă, pe dacte pe matia musutca, da, agretuie, ducă te disrtesta. Ar să vă obsedit mai ce nebeli, clirenzi, romelți, gulismă, psihlis, plasmi, dan, tirkmele, bisans, fa organul, bismier, naerte, cam o pisici care. Clirenzi are tehti clinicuri, mahasia tebeli, markeri, de masă auțile blăti toalistine pe încarcole preparatis danișnisas, anirodăsați organismii în opeba, mamne, naertis, democme de biscoșa, nu intoxicații, srațiu pro, tabalia glirensi, anu gamă opeșe s-a bamisat, mitu pro didi șansi arom, naerti da grodes toxicuri dozebit organismii. Marti va trot quat, tu toxicati ac nebismeri xenobiotikiți armuat gens, hidropilul naet, iscaevlis organul, da, șarci mohotri, și îndrept, da, le-a naet vilat ca i filtreba, ca da va pirva la șarci, tirkmele bidan, da, ca moi hopa organismul. Aset hidropiluri xenobiotici,
ძალიან ხანმოკლე მოქმედების პერიოდით ხასიათდება და ადვილად გარბის, მაგრამ ქსენობიოტიკების, ფარმაკოლოგიური პრეპარატების და აგრეთვე ტოქსიკანტების უმრავლესობა წარმოადგენს ლიპოფილურ პრეპარატს, ამიტომ ის გარკვეულ პერიოდში რჩება სისხლის პლაზმაში, რადგანაც აღარ ხდება მისი გაფილტვრა სისხლიდან პირველად ჩარჯი და შემდგომ მხოლოდ მეტაბოლიზმის შემდეგ მიიღება მისი წყალშეხსნადი ჰიდროფილური მეტაბოლიტები. როგორც უკვე აღნიშნეთ, შარდის გარდა მცირე რაოდენობით გამოიყოფა ტოქსიკანტები აგრეთვე ღვიძლიდან, ძირითადად ამ შემთხვევაში ნაღველთან ერთად ხდება კონიუგატები, ანუ მეორე ფაზის პროდუქტები. შედეგად კონიუგატები ხდებიან კუჭ-ნაწლავის ტრაქტში, სადაც ნაწლავის ფერმენტები, ან ზოგიერთ შემთხვევაში თვითონ ნაწლავის მიკროფლორამ შეიძლება მოახდინოს მიღებული კონიუგატის დაშლა და დაშლის შედეგად მიღებული პროდუქტი შეიძლება ხელახლა შეიწოვოს და ისევ მოხდეს ვიწელში. იკვრება ეგრეთ წოდებული გასტროჰეპატური წრე, ან ენტეროჰეპატური წრე, რომელსაც უწოდებენ. ეს ხშირი პრობლემა ძალიან და გასათვალისწინებელია, როდესაც ადამიანს უნიშნავენ ასეთი სახის პრეპარატს, რომელიც შეიძლება ნაღველთან ერთად გამოიყოს კუჭ-ნაწლავის ტრაქტში. გარდა ამისა, ელიმინაციის ერთ-ერთ გზას წარმოადგენს აგრეთვე ფილტრები. ამ შემთხვევაში ჩვენ ვლაპარაკობთ ხროლად ნაერთებზე, მაგალითად სპირტის გარკვეული რაოდენობა ორთქლდება ჰაერთან ერთად ფილტვებიდან, ამიტომ არის, რომ ჩაბერვით და ჩასვით თქვით ინსპექტორი ხშირად ხვდება რა პროცენტია ალკოჰოლის სისხლში, მძღოლის სისხლში, და გარდა ამისა, ნუ ამ პროცესში მონაწილეობას იღებენ, რა თქმა უნდა, ალკოჰოლები, და ხდება პასიური გზით, რაც უფრო მაღალი იქნება ალკოჰოლის პროცენტი თქვით სისხლში, მით უფრო მეტი გადავა ალკოჰოლებში და გამოვა ამოსუნთქულ ჰაერთან ერთად. ტოქსიკანტების ელიმინაციის კიდევ ერთ მინორულ, რა თქმა უნდა, გზას წარმოადგენს კანი, მაგრამ კანი თავისი ფართობიდან გამომდინარე საკმაოდ ყველაზე დიდი ორგანოა და თუნდაც გამოყოფის ინტენსივობა იყოს ძალიან მცირე, თავის ზომებიდან გამომდინარე, რა თქმა უნდა, გასათვალისწინებელია. ჩვენ ვიცით, რომ ეპიდერმისი ძალიან ცუდი გავლადობით ხასიათდება, მაგრამ ზოგიერთი ნაერთი მაინც გამოიყოფა ორგანიზმიდან კანის გავლით. კანთან უფრო შედარებით უფრო დიდ როლს თამაშობს ოფლი, რა თქმა უნდა, და მის დღეღამის განმავლობაში ადამიანი დაახლოებით 700 მილილიტრს ოფს გამოყოფს და რა თქმა უნდა წყლის გარდა ამ შემთხვევაში აქ შეიძლება ზოგიერთ წყალში ხსნადი ნაერთიც შეიძლება იყოს გამოყოფილი და ოფლის გამოყოფის სიძლიერე, რა თქმა უნდა, დამოკიდებულია გარემოს ტემპერატურაზე, ტენიანობაზე და ასე შემდეგ. მაღალ ტემპერატურაზე გამოყოფის ინტენსივობა მატებს. და მინორულ გზებს აგრეთვე წარმოადგენს დედის რძე. ვინაგითხართ, რომ ქალის ორგანიზმი აგებული, რომ საკმაოდ დაბალი გამლატობით, მაღალი გამლატობით და დაბალი შერჩევათობით ხასიათდება ის მემბრანები, რომლებიც ატარებენ დედის რძეში საკვებ პროდუქტებს, ამიტომ საკვებ პროდუქტთან ერთად ძალიან ბევრი ნაერთი გადადის დედის რძეში. ზუსტად მაგაზე არის დამოკიდებული ის მოსაზრება, რომ მრავალი ფარმაკოლოგიური პრეპარატი მეწუწური დედისთვის არის აკრძალული, რადგანაც ძალიან ადვილად გადადის რძეში. ამ შემთხვევაში იგივე ზუსტად ეხება ტოქსიკანტებს, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ტოქსიკანტი მიღების შემდეგ იდენტიფიცირებულია დედის რძეში და კიდევ ერთხელ მიგვითითებს იმაზე, რომ მეწუწური ქალი მაქსიმალურად უნდა აერიდოს ტოქსიკური ნაერთების ზემოქმედებას. რაც შეეხება თმებს, თმა აგრეთვე წარმოადგენს რაოდენ საოცარი არ უნდა იყოს ელიმინაციის გზას, კერძოდ ამ მზარ თმაზე ამ შემთხვევაში ლაპარაკი. ინტენსივობა ძალიან შეზღუდულია, დამოკიდებულია თმის ზრდის ტემპებზე და არის გარკვეული ნაერთები, რომელთა გადასვლა თმაში შეიძლება ჩავთვალოთ როგორც ერთ-ერთი მათი იდენტიფიცირების გზა, კერძოდ მაგალითად ვერცხლის წყალი,
ვერცხლისწყლის მოწამვლის შემთხვევაში თმაში შეიძლება ვიპოვოთ მისი კვალი, ზოგიერთი წამალი, მაგალითად კოკაინი. ამიქიდან გამომდინარე, თმის ღერის ანალიზი არის ხშირად გამოიყენება როგორც აი ტოქსიკანტის ზემოქმედების იდენტიფიცირების ერთ-ერთი გზა ძველი დროიდან კრიმინალურ ტოქსიკოლოგიაშიც კი გამოიყენება ეს გზა, რომისათვის რომ დავადგინოთ, იყო თუ არა ტოქსიკანტის ზემოქმედება ორგანიზმზე. ამგვარად ჩვენ დღეს ვილაპარაკეთ ზოგადად რა გზას გაივლის ტოქსიკანტი ორგანიზმში მოხვედრისას, როგორ ავლენს ის თავის ტოქსიკურ ეფექტს ადამიანის ორგანიზმზე და რა ფაქტორები მოქმედებენ ამ პროცესებზე.